როგორ განვასხვავოთ ერთმანეთისგან ფანატიზმი და რწმენა ადამიანში? უცებ პასუხი რაც მომივიდა ეს არის: ფანატიზმს ადამიანი არ უყვარს და მორწმუნეს ადამიანი უყვარს. ორივე ამბობს, რომ ღმერთის სიყვარულით არიან. ნამდვილ რწმენას და ფანატიზმის ღმერთისადმი წესებში ასრულებენ, იტყვიან რაღაცა ორივეს ღმერთი უნდა და ვერ გაარჩევ. საკმარისია ადამიან და არა და ეს საკმარისი კი არა, აუცილებელია ჯვარი ხო ვერტიკალი ღმერთთან და ჰორიზონტალური ადამიანთან ურთიერთობა. როგორც კი მათი დამოკიდებულება ადამიანებისადმი როგორია დავაკვირდებით ამ დამოკიდებულებას, იქვე აღმოვაჩენთ. ფანატიკოსს ადამიანი არ უყვარს. ის ადვილად იმეტებს ადამიანს ჯოჯოხეთისთვის. და ზოგ შემთხვევაში ცოდვილ რო ჯოჯოხეთში ხვდება, ამას სიტყვიერად გამოხატავს სიხარულით.